საქართველოს პროტესტთან ხელმოარება ნამდვილად არის სამართლიანი და მე ვიზიარებ ამ სულისკვეთებას, თუმცა მინდა შევახსენო აქციის მონაწილეებს და ორგანიზატორებს, რომ ძალადობა აქციაზე არის დაუშვებელი, ის რაც ხდება, უკვე ცდება გამოხატვის და შეკრების თავისუფლების ფარგლებს, ამიტომ მოუწოდებ აქციის მონაწილეებს და შევახსენებ ყველას, რომ დაიცვან შეკრების და გამოხატვის თავისუფლების ფარგლები, ჩვენ არ გვინდა რომ მივიღოთ დაპირისპირება და ასევე მოუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს რომ გააკეთონ მაქსიმალურად ყველაფერი რომ დაცული იყოს მშვიდობიანი გამოხატვის ფორმები და მე ვფიქრობ რომ ხელისუფლებამ უნდა გადადგას დროულად ისეთი ნაბიჯები რაც დააცხრობს საზოგადოების მხელვარებას დროულად გამოკვეთოს პასუხისგებელი პირები და აიღონ რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით პოლიტიკური პასუხისგებლობა.